Screening is garage project effect or very kneba. Screening is component, erted in Tawari componentia, Segebat is eliminatis proekchi, da Amitom, Chandid Madovas, what could nurse this comes one of us, Gamuchen initiative is Swiss. Tama Vedros, Akitan Mina Mouzo, Dosqua, Samitino, Sasa Blebis, Saito Sasa Blebis, Rectorevs, Administratis comes one elves. Თვითონ სამედიცინო დასწავლების მთავარი ქიმებსა დირექტორებს რომ აიღონ მათაც ინიციატივა გადაიღონ ეს კარგი ინიციატივა და თავიანთ თანამშრომლებს ჩაუტარონ სკრინინგის ეგებადიც წარმოუდგენელია რომ ამ ბრძოლაში არ იყოს ჩართული ქვეყნის უპირველეს სამედიცინო საგანმანათლებლო დაწესებულება თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი და ამიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და ვთავაზობთ ჩვენ ყველა სტუდენტს მაგისტრს დოქტორანტს რეზიდენტს professors, ექიმს, საშუალო და უმცროს მედ პერსონალს და საერთოდ ჩვენი სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტების თანამშრომლებს, მეცნიერებს და საერთოდ ყველას და ჩვენ 12000-ზე მეტნი ვართ. სრულისამებ უფასო გამოკვლევას, სწრაფ სკრინინგს, ცე ჰეპატიტზე.